დეტალებს ნამდვილად ვერ გეტყვით, გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ როგორც თენგიზი მეუბნება, სისხლის სამართლის საქმე აღძრულია 129 მუხლის მესამე ნაწილით, ანუ ხულიგნობა იარაღის გამოყენებით, რაშიც თენგიზ ჯგუშია თავს არ ცნობს დამნაშავედ, ის კატეგორიულად უარყოფს იმ ფაქტს, რომ ქვარაიას მიმართ ისრო და როგორც კარგი მსროლელი მას ამისურული ნამდვილად არ ქონია და პრობლემას არ წარმოედგინდა, რომ დომებოდა ადამიანის დაზიანება 9 მეტროში მოეხვედრებინა, უბრალოდ გაისროლა ჰაერში, რათა სიტუაცია განემოხტა. მოწინააღმდეგე მხარეს იყო ძალთა უმრავლესობა და სიტყვიერი შეიძლებოდა სიტყვილი შელაპარაკება უარეს ინციდენტში გადაზრდილიყო და გამოიყენა შესაშინებლად, ასე ვთქვათ, სიტუაციის განსამუხტად იარაღი ჰაერში გასროლით.